გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს მე უნდა გადავიღო ლას ფირატე მეორე სეზონი და ნახოთ როგორ მოგეწონებათ. ესე იგი ერთმა გამომწერმა, რომელსაც ჰქვია გიორგი ჩიმჩიური, მან მითხრა, რომ მეორე სეზონი დადეო. და ნახოთ ახლა რამდენს მოგეწონებათ, რამდენი კომენტარები, ლაიქები და ასე შემდეგ. დღეს უნდა გადავიღო სამი ვიდეო ზედიზედ და რაი, ნინდა კარგი იქნება. დავიწყოთ და სახელი. სახელი რა დავარქვა? მოდიყოს გლახოციან და მასე დავარქვი ანზორი და მე ვარ ანზორი გლახაშვილი რა, როგორც YouTube-ის არხს აწერია და ზემო სახელს მეძახიან გლახოს. დავირქვი გლახო, კაცი და მოდი ნახოთ აბა ისო დიწერება ვარ თუ არა. ო, დიწერება ვარ. ო, სათვალა. წავედით. ესე იგი, დღეს ის ზომბი უეჭველი უნდა დავამარცხოთ, უეჭველი. და უნდა მოკალა. ჩავაძაღლო. ო, რა ვიღე. ეს ძალიან კარგი რაღაცაა, იმენა. დავცხო, დავცხო, დავცხო და მოკალე. კაი, ესეთი ძალიან მეორე გვინდა. ესე იგი, ჯერ მეგობრები უნდა გავტეხოთ ბოჭკები და უნდა ვიპოვოთ რაღაცეები. ესე ჩაყოლებაზე. წავედით ჩაყოლებაზე, აი ესე. მოიცადეთ ჯერ აი ეს გავსწრებ და წავედით. ესე ჩაყოლება შეიძლება რამდენიმე ბოჭკა ვიპოვო და იმედია რაღაცები აღმოჩნდება, რომ ზომბები დავამარცხო. ეს ახლა შეიძლება ხო გინდა რაღაცა და დღეს არ უნდა დავამარცხდე. წავედით, ესე იგი არის, აჰა. გამოსადეგი რაღაცები გვაქვს, ესე იგი წავედით. წავედით, ვიარო. ძალიან მეური ბუჩკა მინდა, რომ ვიშოვო რა. მაგრამ ხან არის, ხან არ არის. სოფელი. ამ სოფელში ვარ ნაყოფი. გავიქცეთ, გავიქცეთ. მაგრამ ჩემი კაცი იღლება მალე. მასა უწიოთ. გავიქცეთ. ავიდოს ვიღებ ტელეფონით რა, არა ვიღე. არა ვიცი რა იყო, კომპიუტერი ვიღებ და რაღაცა. მე ისეც ეთყობა, რომ ტელეფონში ვიღებ, მაგრამ მაინც გეუბნებით, რომ ტელეფონში ვიღებ. ესე იგი, მეორე ნაწილია ეს და თუ ზომბი, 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 აი, წადი. ოკეი, გავიქეცით. ამაზე არც არ მეშინია საერთოდ, იმიტომ რომ ვიცი ზომბია. ამით ვერ დავამარცხებ, პატარა რაღაცა. ხა წავა. როგორც გაწავიდა. მოს დავეწევით. გავიკაცით. მოდი აქ, ბიჭო. აბრა. სი. საول მაგარი რაღია. ყველა ცუდი რაღაცები და წავით. ყველაზე უბედურ სოფლიოში. იმიტომ რომ რეები ამომივიდა. ერთი თქვათ ეს კაია, ხო? მაგრამ ერთი სიტყვით, სად მივიდა და როგორ მივიდა, არც მე არ ვიცი. ამგზას ძალიან ყოფილი ვარ არასდროს. წერა თამაშს არ ვიყავი. ახლა მთები. კაი. წერა თამაშზე აქ არ გამოცდილი ვარ აი სოფელზე და მაინტერესებს რა არის. იქ თქეს გავცდები, მეორე მხარეს სოფელია, მაგასაც თუ გავცდები. მაინტერესებს ყველგან რა რეებია და იმედია, რავი, კარგ რაღაცებს ვნახავთ. ესე იგი, წავედით. იქ რაღაც სახლებით არის. სახლებით, სახლი. წავედით. წავედით. და ვოხ! რავი, პოვე, ჩემი რამხელა რაღაცა. ეს რა არის? აუ, ჩი მგონი ქალაქი ვიპოვე. აუ, აუ, რა მაგარია. რა უიღბლო ადამიანი, ყველას ბეთიანი მე ვარ. ნახე რა მაგარი თამაშია, ქალაქიც ყოფილი აი აქ. რა ვიდეოში ქალაქი აღწერილი არ არის. ვაფშე ვიდეოში ქალაქი არ არის აღწერილი. აუ, რა მაგარია და ბოჭკა. აუ, ჩემი, სოფელი იყო იქით. სოფელი. აუ, რა კაია, სოფელი ვიპოვე და ცოტა ხანს აგიძაჩები აქ ვერ შევალთ. აზრი არ აქვს. და სოფელი.
რა მაგრა გამისწორდა ახლა იცი სოფელი და რაღაცები რო იპოვე მინა ასტორებს ესენი გავდეხოთ და ორი წყალი წყალი რა ღვინო რომი რა გადამოკვერცხი დადე დადეკვერცხი ყველაზე მაგრა შეკითხვა მეზღება აი რომ ამობე ხოლმე რომელი უფრო ადრე გაში და ქათამი თუ კვერცხიო რა აზრი აქვს ორივე ეჭიმება და მარა ქათამი გაპუტე კვერცხიც უნდა გატეხო და მარა ორივე ეჭიმება რა აზრი აქვს რომელი გაჩი და ჩემთვის რა კვერცხი გაჩნდება და შევჭამდი და ჩამოვარდი და და ესე იგი ეს რა არის ჩონჩხები დიდი ჩონჩხი ო გული გამის და მეთქი ტანი სადა აქვს და მე მიყურებს გავცებული აკი რა მოხდა რა არის როგორ არის არაფერი არ ვიცი და დიდი სკივრი დიდი სკივრი ო ო ო ძმო ზომბი აპოკალიფსია გადი ვიჯე ხმალე მიჯერია შენ ხელა და თუია შენ ხელა და ეს რა არის ფრანი თუ რა არის ეს არც მე არ ვიცი აი ხა დავთვალიოთ რა ხელა სოფელია ოუ რა გასწორა იცი წამოვიდგენიათ აი თამაშობთ რა არის თვითონ სადღაც სოფელია და უეცარ ჩედიხარ და ვა სოფელი და რაღაცა რა სიხარული იცი ო რა ვითრიე ვითრი რა ავიღე ასე იგი ეხა შემიძლია ყველანაირი ზომბი დავამარცხო და წავით ახლა რომელმა ზომმა მომკლა ხო იქით იყო ერთი ზომბი მესამე სეზონში თუ ეს 500 ლაიქამდე ავა 500 რა არა იყოს 400 აა 400 ახე ვარ თუ ავა ბაზარი არ არის რა თქვენ მოგეწონება და რა თქვენ გიდათ კომენტარებში დაწერე და იმ ვიდეოს გადავიღებ რა თქვენ გინდათ? მოდი ეს ზომი დავამარცხოთ ჯერ. Come on. Come on, ბიჭო. Come on, Come on, ბიჭო. Come on, მეთქი. მოდი, კარგად მოდი ხარ, მოდი. მოდი მოკლა. მოდი. მოდი შეთ. გამატარეთ. No, არ დამარცხო. არა. ის იარაღი უნდა ამეღო, შევცდი ეს ხის რაღაც მასალა არ მინდა. ვიცი. და გავიქცედი ხა ორი მაგარი რაღაცა ავიღო. აი ხლა მოდი აქ. მოდე აქ. ბაბსუატ ყვებ შევერიშველო. მოდე აქ. და ის მოწყალოთ არჩევეცოთ და მოხარჯიათ ყვილათი საწალით პაპს რო ატყუე მოდიაკ ბიჭო ვერძე გადე და მოკალი აიგრე ეს დავახჩე იქვე ადგილზე მოკალი და აიგრე ბიჭო გაუძლოთ იცეკი რას მიღიმი ხარე მივაჩმორე რაც ბურკაზე მოვიდა რა ცემე გაწავიდეთ სხვა ზომებით დავაჩმოროთ ზომბებო მოდეთ საიდან მოვედი ო მოდეთ დამიზნება არ გითხო დავით წავედით წადი საიდან მოვიდი კაცული რა ვიღაცა მაინც ყოფილიყო რაღაცა იყო hello რაღაცა hello it's me წავით წავით ძოზე ძანი რა ისე აქ მოვიდი აი დანუ მოვენი. კაი, ნუ ზომე მეც ნახო და იქე დავახჩო.
Mikrofonieren. Ոբշե զոմբի աղար արի։ Թազից արա վերավ դիվար։ Դոյս ռո արի։ Ո, ախալ թախալի պուկ ուզի։ Կո հայրշի։ Կո հայրշի է։ Միցի շատա շորսավիտ է։ Շեխետ։ Պուկ ուզ մակ ուզ։ Կաքրա գաչտա։ Ես գդավ եվ գոպատը ծավետ։ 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 Դավի կարգի։ Սող այն դավա պավուզում դեք ձյանս կավի ուլի մեկ օբրեպո։ Սուտ սոտախնաշի շեմը գեր։ Այի մեծ տագի բրունդի թե ես էգի իմ սորդան թավի գամով աղծի երո գործի կնա գամով էդի նախրամի ուչ կարի չեմ գեմիս կեն դա ունդա ավաշեն ջերի զոմբյոն նամուկ էլ ավ լավ ավ բրավ ծավիտ նոբի զոմբի է արա պերի մագան արից պաստով դա ռաղաց սիարուլի պեզա գամով ուկլի է կալակին են գամով աստարի սաշնել է բտքորը մինան ախլա ծավի դետ իմ կարակշտ է զոմ է դա խոցոտ վո մարճա վո դադի ացխա բիջո դարի դարի գայի էր էխլար դարո գայի բիջո կսա մոմեցի շեվիրի շուլ արա արա զմով մեր առապես չուղաշի ես իղո ես իղո թավի կաման է բե ես իղո եսա կատամի իղո կարցխի դա դա կարցխի մոգխտա անգա գալի չամում արդա ռոման չենք էի խարդիվա ոյից ակաց թավի կաման է բե շենի գամչի իրովի էր էր կան է բուլի զողբի զողբի ու նամով է դամ դես է անգա մեմ լտա դա ես զոմբի է ծիատ համարս է մոմ կալադա է խլաց դովջրա է կատի շե մախինջո թավի կաման է բե արա Ուֆ Ասիլ է Կիմի ավ ասիլ է Կիտ է Եխ այս ծարավ ասիլ է Արավ ասիլ է Ավ ասիլ է Սատ միր միխա Ավ ասիլ է դա մող կալի Ա, բիջո Ունկացրավատ դու շերվա գույտխարիտ Արա մողտա գուշին ամսաղամուս, ուկացրավատ, ուկացրավատ, ռուստավի օրի, ռուստավի օրի ուկացրավատ, ռա մողտա գուշին ամսաղամուս, դուք ես ադիպ ձանդեպոտիտ, ուկացրավատ, դու շել բող ոտվա մայց մամակցի էտ, ուկացրավատ, Հաչկտ էլ թվալ եմ միտով Մե որից դա այդ այդ Մե որի զոմբից եմ մի ու աղջոտ Ադու բիչով Դա գին դա ապա միտխարի մոտի ապա Մոտի Հացարի արի մոտի Մոդի Նո աղարա աղար մինդակ այի խոգ այի դամից կնարդի վիճով Արա Նախ համդիս մեկ որեպո իմը դիավիդեոմը գացոնա դա լայք է դա կոմենտարը չեմ դեկ վիդեոշի շեղ